კიდევ ერთხელ ლიკუნა მოგესალმებით. დაგეთანხმები ლაშა დღეს კიდე შემონახული ქონდა ჩვენთვის აი ესეთი გასაოცარი. მადლობა და ჩვენ გაოცებას ეს ადამიანი. დაბრუნებ კომპლიმენტს. მადლობა დიდი და დღეს ჩვენ სამზარეულოში მართალი სწორედ ახსენეთ თაკოს გაზაფხულის როლებს მოვამზადებთ, რომელიც არის ძალიან მარტივი და უმსუბუქესი კერძი. ესეთი ბრინჯის ფირფიტა გვაქვს, რომელსაც შემდეგ წყალში დავასვლებთ და ეს გახდება ესეთი ძალიან მარტივი მასალა იმისთვის, რომ შევახნევ ხვიოთ შიგნით რაც გვინდა და ჩვენ კი დღეს ძალიან მსუბუქი საკვები გვინდა, რადგანაც ძალიან გემრიელი დესერტები გველოდება წინ და შესაბამისად ესეთი სადილიც გვექნება მსუბუქი. ამიტომ გამოვიყენებთ შიგთავსისთვის. ხო, შიგთავსი მაინტერესებს. ორ რამეს ექნება და ლაშას თუ ექნება, კარგი ხასიათის მიზეზი. გვექნება ქათმის მკერდი, რომელსაც გრილში შევწვავთ და მეორე გვექნება კრევეტები, რომელსაც ასევე გრილში პირდაპირ ძალიან მალე შევბრაწავთ, გავარდისფრდება და შემდეგ უკვე სხვადასხვა ბოსტნეულთან, სალათის ფოთოლთან, კიტრთან და ავოკადოსთან ერთად ამ ყველაფერს შევახვევთ ჩვენს ფირფიტაში. აუცილებლად გამოვიყენებთ წითელ კომბოსტოსაც, რომელიც აი ცოტა ესეთი მომწარო გემოს დაკრავს და ძალიან უხდება. ასევე სტაფილოს გამოვიყენებთ და გამოვიყენებთ ასევე ბრინჯის ლაფშასაც, რომელსაც შიგნით ეს ბრინჯის ლაფშა შიგნით იქნება, ესე იგი, ხორცთან ერთად. კი. ბრინჯის ლაფშისთვის აგერ წყალს ვაცხელებ, რომელშიც უბრალოდ უნდა ამოვავლო 2 წუთი. არც დუღილი სჭირდება, არაფერი, უბრალოდ ცხელ წყალში უნდა დავტოვოთ 1-2-3 წუთი და ასევე რა თქმა უნდა ძალიან უხდება ამ ყველაფერს სხვადასხვა სოუსები, რომელიც თქვენ შეგიძლიათ თქვენი გემოვნებით შეარჩიოთ და სხვადასხვა თხილეულიც თუნდაც და მე ამ შემთხვევაში სეზამის მარცვალს გამოვიყენებ, რომელიც ხოთეშერის ძალიან მდიდარია კალციუმით და მე ძალიან მიყვარს და ხშირად ვიყენებ სხვადასხვა კერძებში და რა თქმა უნდა სეზამის მარცვლები გამოგიყენებიან ნამდვილად და ყოველთვის კომენტარი მოყვება ხოლმე რომ ის არის ძალიან სასარგებლო ჩვენი ჯანმრთელობისთვისა და ჩვენ სიამოვნებით კი ბატონო გემრიელ კერძთან ერთად მე ვიწყებ ჩვენს ჯანმრთელობაზე ზრუნვას ხოლმე ლიკუნასთან ერთად. აი რაღაცა საინტერესო ხედავ აქეთაც აქ მარინადს ვაკეთებ რომ ცოტა ისეთი საინტერესო გემოები მიიღოს და უფრო ნაზი და ფაფუკი იყოს ჩვენი ისედაც ცინცხალი და ძალიან ნაზი პროდუქტი, რომელიც რა თქმა უნდა რომ გუდვილმა მოგვაწოდა და დღესაც იზრუნა ჩვენს სამზარეულოზე, იმისთვის რომ ესეთი ფერადი და სიჯანსაღით სავსე დახლი გქონოდა, ასევე ცოტა მდოგვსაც დავამატებ. ლიკუნა სტაფილოსაც ჩავაჭრით, კი, აუცილებლად. ანუ ეს როგორი რამეა, იცი რომ ბაზად გვაქვს ჩვენ ბრინჯის ფირფიტა და ბრინჯის ლაფშა და დანარჩენი ხა შიგნით რას შეახვევ. კი ბატონო და რას მოათავსებ უკვე გემოვნების ამბავია და თქვენი სურვილის. ეგ მდოგვია თუ ის არის ისეთი რაღაც ცოტა სხვანაირი მდოგვი არა. მდოგვია, ჩვეულებრივი მდოგვია, ლიმონის წვენი აუცილებლად. ზოგადად ჩემი საყვარელი მარინადი არის ეს მდოგვი, ლიმონის წვენი და ზეითუნის ზეთი. აი ყველაფერს უხდება, რაც არ უნდა მოათავსო შიგნით. საზამთროსაც კი. მათ შორის საზამთროს და მდოგვი. კი ბატონო. ძალიან მიყვარს აი ეს დუო და ეს სამეული, უფრო სწორად ტრიო. ძალიან უხდება საქონლის ხორცსაც და ძალიან უხდება ქათმის სალათა გასულ პარასკევს მართლა ძალიან გემრიელი იყო. მოგეწონათ ხო? დააჭარბა შეიძლება იყოს. არ ველოდი სხვათა შორის, მაგრამ აი ეს რაღაც გემოების საოცარი სინთეზი მართლა არ დაგავიწყდეს ფეტა და რაღაც წვანილი ქონდა კიდე და პიტნა ქონდა და რეჰანი თუ არ ვწდები? ხო, რეჰანიც ხო ქონდა. კი, რეჰანიც ქონდა, იმიტომ რომ რეჰანი მართლა ძალიან ისეთი პროდუქტია, მაგრამ რაღაც მგონია რომ ნაკლებად ვიყენებთ კიდე ჩვენ სამზარეულოში და მეც იმსახურებს. ანუ სათანადო დაფასება არ აქვს შენამბო? კი, ანუ ძალიან უხდება. ჩემი მხრიდან აქვს. ძალიან უხდება ბოსტნეულსაც. დღეს ჩვენ სამზარეულოს გარდა ამ სიჯანსაღისა და სიგემრიელისა, ასევე კიდევ ერთი ლამაზი მაგიდა და გემრიელობები ალამაზებს. ეს არის უგემრიელესი დესერტები და ტორტები, როგორც ხედავთ, მრავალფეროვანი ასორტიმენტი დაგვხვდებათ გუდვილში და განახლებული გემოებით, ვიზუალით, თუმცა რა თქმა უნდა, ტრადიციული ყველასთვის საყვარელი დესერტებიც არის წარმოდგენილი გუდვილის ყველა ფილიალში და შეგვიძლია ახლოდანაც ნახოთ, სანამ ეთერში შევიდოდით, ლაშამ რამდენი
რამდენიმე კი არჩია და დაჯავშნა, მაგრამ ეს იმდენად ლამაზად გამოიყურება და უკვე ჩანს როგორი გემრიელია და როგორი მსუბუქია სხვათა შორის ვიტყოდი მე, იმიტომ რომ მე ძალიან მიყვარს ესეთი მსუბუქი დესერტები და ტკბილეული ყველა გაღიმებული შესცქერის ამ კადრს. ასე რომ დაგველოდეთ, ცოტა ხანში დავჭრით, დავაგემოვნეთ და თქვენს გაგიზიარებთ. დღევანდელი ეთერი ტკბილეულის გარეშე არ გამოვიდოთ ამ. მალე დავჭრით, არ ინერვიულო. თუ არა და ლიკუნას ავაჩქარებთ. კი ბატონო. შემდეგი საფეხური ლიკუნა. შემდეგი საფეხური არის, რომ მოვათავსებთ ახლა ქათმის მკერდს აეროგრილში და გავუშვებთ გამოსაცხობა და დავიწყებთ ბოსტნეულის დაჭრას. დანარჩენი უკვე ყველაფერი იქნება შეხვევის პროცესი. დღეს ლაშას ასვენებ თუ როგორ არის? ლაშას შეხვევას ვასწავლი დღეს აი ამ გაზაფხულის როლების. ამიტომ ეგრეც არ არის, ვერ დაისვენებს. სულ ფუნქციოდ კი არა ვარ შუა დღეში, ფუნქციაც. მე არ მინდა რომ საშემოდგომო გამოყვეს, ჯობია რომ ამწავს. მე ხო რაც გამომყვა სკოლის პერიოდში საშემოდგომოები. ესეთებიც იყო. ყოველ წელს პრაქტიკულად მთელი აგვისტო თბილისში ვიჯექი. მაგრამ ხო ხედავ სადავარ ახლა. არ მჯერა რომ ცუდად სწავლობდი. ფიზკულტურაში და შრომაში ვიყავი განსაკუთრებით წარჩინებული მოწამე. ძალიან მაინტერესებს როგორ გიტარდებოდა ფიზკულტურა. ზემკლავი გამკლავი. ფიზკულტურაში ხო. დაფაზე, თეორია სწავლობდი. ხო, პრაქტიკულად ეგრე. პრაქტიკაში იყო მაგარი. ასე. ეხლა რას ვაკეთებთ? ეხლა სეზამის მარცვალი მე მოვხალე და დავიწყებ ბოსტნეულის დაჭრას და მე უკვე ლაშას ხელთათმანებს მოგიმზადებ და უნდა შემომიერთდე და დამეხმარო. სიამოვნებით. ანუ სეზონის ბოლო გადაცემაზეც რაღაცა საგანმანათლებლო კუთხითაც რაღაცა შევიძე. ხო, ეს რამდენიმე თვე კულინარიული კურსები გაიარა. გავაგრძელოთ და მე მაინტერესებს ვიდრე კარგი ავოკადო მაქვს. ნახე. თან როგორ თავისუფლად. ხო, იმიტომ რომ კარგი მწიფე ავოკადოა და თავისუფლა კანისგან. არაფერი, აი ნახე, გავხერხე ცოტა სტაფილო, გავთალე ერთის გამოტოვებით ის შუშა კიტრი კარგია და ამიტომ ცოტა კანით დავუტოვე. თუშავ აქ ჩვენს კრევეტებს, აეროგრილში მაქვს ქათმის მკერდი და აგრძელებ ბოსტნეულის მომზადებას. ლაშა. ასე რომ ლაშა ელოდება. რა პროდუქტების კომბინაცია გიყვარს ყველაზე მეტად? იცი რა? აი ცოტა ისეთი შეიძლება რომ ვთქვათ წარმოუდგენელი იყოს რომ ერთი პროდუქტი მეორეს უხდებოდა. ცხოვრებაში არ მიჭამია ყურძენი და პური ერთად მაგალითად საზამთრო და ყველი ერთად. აი ეგეთ რაღაცებს ხო, ნუ აი ჩემთვის ცოტა გაუგებარია სიმართლე გითხრა და არ გამოსინდა. მაგრამ იმ დღეს მიჭამია თხილაუთან ერთად არის ძალიან არ დააგემოვნე? არა. ხო და შესაბამისად, ანუ კიტრი მიყვარს როგორც კიტრი, რა ვიცი. ყურძენი ყურძნად, ყურძენი საერთოდ როგორ არიცი, აი ხო არსებობს ხილი. და ყურძენი არის გვირგვინი ამ ყველაფრის ხილის. ჩემთვის ყოველ შემთხვევაში. ხილს უხდება დამიჯერებ ხო დააგემოვნე, მაგრამ ეს ორი ერთად რამდენად სასარგებლოა, სტუმართან ერთად ვისაუბრებთ. არასოდეს. ლაშა, ხელთათმანები. ხელთათმანი მოვიდა. დრო ეს არის ხელთათმანი? მოირგე. რა თქმა უნდა, აბა. აი ჯერ დააკვირდი თან რას ვაკეთებ, ხედავ როგორ აი ეს ნუ ვისწავლე, ხო? კი. ოღონდ ესე ლამაზად და კოხტად უნდა შევეცდები. ეხლა ნუ მომხდარა. არ უნდა დაატანო. ნუ იცი ხოლმე ეს ხარისხის მოთხოვნას პირველივე ჯერზე. აი ესეთი სპრინგროლები უნდა მივიღოთ და რომელშიც ჩვენ შიგნით ვათავსებთ ქათმის მკერდს, ისფერ კომბოსტოს, ავოკადოს, სალათის ფოთოლს, კიტრს, სტაფილოს, კრევეტებს და ჩვენია ეს ურავმრავალფეროვნება და რა კარგი მკერდი, რომელიც ასე იდეალურად შეიწვა, რა თქმა უნდა, ეს ყველა რომელიც არის ლაშას შემსწავლელი კურსები. ლაშა, ნახე ბრინჯის პირბიტა დაგისველე, აგერ დაგიდე. ასევე მეც დავისველებ მეორე ბრინჯის პირბიტას და ერთდროულად შეგვიძლია რომ დავიწყოთ მისი შეხვევა. პირველი, რასაც მოათავსებ, არის სალათის ფოთოლი, იმიტომ ჯერ ეს ერთი უხდება კიდევაც და თან ანუ გეხმარება მე შეხვევაში, ხო, იმიტომ რომ შიგნით რაღაც უფრო კარგად უჭირავს. შემდეგ უკვე რაც გინდა. კი, ერთი ცალი საკმარის ხელთათმანი. ხო. კარგი, ლაშა, შენ დაიწყე და დანარჩენი რაც გინდა. და როგორც გინდა. და ამგვარად ნამდვილად მივუახლოვდით დასასრულს სეზონის ბოლო ეთერი. ჩემი მეოთხე როლის დასასრულს, ასე ვთქვათ. აი ასე. აი ამაზე ტკბილად არ ვიცი როგორ უნდა დავასრულოთ გადაცემა და ნოტებზე და გემოებზე უნდა დავასრულოთ, ხო? ნახეთ რა სილამაზეა და რა სიგემრიელია, ეს არის
სიახლე არის გუდვილში, არის ძალიან მსუბუქი და ახალი გემოების ისეთი ნამცხრები და ტორტები და არის რა თქმა უნდა კლასიკური ისეთი როგორც ყველას უყვარს და ლაშას მე მგონი განსაკუთრებით კი, მე შერჩეული მაქვს მთელი ღამე ამომყავდა ეს კრემი, დავით ანჯემო შუქიანი ყავდა. კარგი, ასე დავასრულოთ. კი ბატონო, არ შემიძლია ერთი წუთი გვინდა ზუსტად. ლაშა, მოდი ჩემთან, ჩემს გვერდით. შემოქმედებით გუნდ შუადღის, მადლობა ძალიან გულთბილი დახვედრისთვის, იმიტომ რომ მართლა ბევრი დრო გავატარეთ და მე ვფიქრობ რომ ყველა მერთობლივი ძალებით შევეცადეთ და ნამდვილად ნაყოფიერი წელი იყო. ჩვენი მხრიდან მონდომება ნამდვილად არ დავაკელით და არც ამ ადამიანებმა. კიდევ ერთ ადამიანს მინდა ვუთხრა განსაკუთრებული მადლობა. ვაკო ავალიანს, რომელთან ერთადაც ჩვენ 4 ძალიან მაგარი, ძალიან მრავალფეროვანი წელი გავიარეთ და პირველ რიგში მადლობა მას ნდობისთვის. იმისთვის რომ გვენდო არაერთი შესაძლებლობის კარი გახსნა ჩვენთვის და ახლა უკვე მზად ვართ რომ დავისვენოთ ახალი ძალებით. ავიღეთ და სექტემბრიდან შევხვდეთ ჩვენს ტელემაყურებელს. ძალიან დიდი მადლობა გეთანხმები ვაკოს ამ ნდობისთვის და მადლობა თქვენ მთელ ჯგუფს, ოპერატორებს, ტექნიკურ პერსონალს, ყველა იმ ადამიანს, ვინც კადრს მიღმა არის, იმიტომ რომ მათ გარეშე არაფერი გამოვიდა და მადლობა მაყურებელს, რასაკვირველია მარტო იმიტომ რომ იყვნენ ჩვენთან ერთად და თანაბარი მადლობა იმ მაყურებელს, ვისაც მოწონდა ჩვენ წაყვანილი გადაცემა და იმათ ვისაც არ მოწონდა. კარგად ბრძანდებოდით. სექტემბერში შევხვდებით უკვე ახალი ძალებით ერთმანეთს. ლიკუნა, მიყვარხარ. ძალიან დიდი ჩვენს მაყურებელს და წარმატებები ყველას ახალ სეზონზე. დროებით, ნახვამდის.